დაიწყო სადარუმ წერალია სელმა ლაგერლოფი. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა გზაზე? მეოცე. სწორია რენეს დაიწერა ევგენი ონეგინი? რუსულ. სწორია რომელ ნაწარმოებში ქვეყნებიან ბათუ და ნაზიბროლა? შემდეგი. გამზდელი ერნესტ ჰემინგუეის მშვიდობით? იარაღო. სწორია რომელ სცენარის უბლი და პატარა პრინცი? ვარდი. სწორია პოტრიედაში რა არსება ნაგინი? ტის გველი. სწორია ვისი პიესა ხანუმა? შემდეგი. ცაგარელის რაგვარი ეტრომანების ღმერთის ავტორი არუნდატი? როი. სწორია რა ქვია ვინი პუჰის მეგობარ ბიჭუნას? ტის სვანტე. კრისტოფერ რობინი ჰიუგოს რა არსება ჯალი? შემდეგი. თხა დაასრულეთ ორძვაშუა ძველიზოლა ცალომარი იყო? შემდეგი. ლელო რაგვარია ჯოისის პერსონაჟი მოლი? ტის შემდეგი. ბლუმი ვის წიგნია თეთრიეში? ლონდონი. სწორია რომ მომწერალთა ხვდებით ქალაქ ბელოკანს? ტის მარკესი. ვერბერთან ვინ დაწერა სხვა ამსტერდამი? ტის ტურაშვილი. სწორია ორუელთა რა არსება ბოქსერი? ტის ცხენი. სწორია ლიოსას რომელ წიგში შეხვდებით რუხილიოს? შემდეგი. ვაცის ნადიმი ვინ გადაარჩენს წითელ ქუდას? მგელი. მონადირე ვიპერხის ყავსანში რომელიც ამფოს მეფეა ფარსადანი? ტის შემდეგი. ინდოეთის ჯულიან ბარნსის დასასრულის? დრო. განსდა ვისი წიგნია ოლივერ ტვისტი? ტის დიკენსი. სწორია ვისი პიესა ბაყაყები? ტის შემდეგი. არისტოფანე. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და მარიმ დააგროვა 11 სწორი პასუხი.